გადაცემა უცხოსუნელი მე მის სამყარო არ ყოფილა იშურება. დელდება მეცხრე სეზონი ლაზური სამზარეულო დღეს ვიმყოფები სოფელ სარფში ნუმანიშვილების ოჯახში და ქალბატონი მარინა არის ჩვენი მასპინძელი. გამარჯობა. როგორ ბრძანდებით? თავად როგორ მადლობთ, არაგვიშავს. მოკლედ, რასაც უყურებ ახლა ხვთები უკვე დაახლოებით, რომ რაღაცა სასწაულ გემრიელ რამეს ვაკეთებთ. მომიყევით ახლა რას ვაკეთებთ, რა ქვია კერძებს და რა გჭირდება ამის? ახლა ჩვენ ვაკეთებთ ლაზური კერძი, დუდეი. Today. Today's მთავარი ინგრედიენტი არის ფხალი. არის ფხალი, ნიგოზი, ქინძი, ნიორი, პიმპირი. კარაქი. დიდი ამბავი აქვს, დიდი ამბავი და კვახით რას ვაკეთებთ? კვახით ვაკეთებთ ლაზურ დესერტს, მოხარშულ ხაფს ამზადებთ და ნიგოში შევამსუნელებთ. ხედავ რა დღეში ვარ? მე კეთდება თაფლი შესუნელებს. სასწაული ამბებია მოკლედ. ძალიან გემრიელია. შეუდგეთ მაშინ საქმეს. ქალბატონო მარინა, მე რაში მოგეხმარო პირველი რა დავიწყოთ, მიუყვეთ ან მიმდერობი და თან დეტალებზე ვისაუბროთ, რა გჭირდება, რანაირად და როგორ ვაკეთებ. დუდეი. დუდეი დავიწყოთ. დუდეის ჭრით. პირდაპირ ძირზე ხვიტიან. ხვიტიანად. ხვიტი. აი ვისაც ხვიტი არ გიჭამია, ბავშობა არ ქონიათ. ამას დუდეის ვეუბნებით. აჰა. იმ თქვენ ქართულად ხვიცე უბნებით და ჩვენ დუდეი. აა დუდს ვეუბნებ. აი დუდი იჭრება. მე გაწმიდა იმ ფხალს, ჩაალაგებ ამ ასე მთლიანად. სიგძეზე ხო? სიგძეზე ჩაალაგებ ამ ფხალს. ჩვენ წინასწარ უკვე დადგმული გვაქვს, ხო? კი, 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 გამზადებული. დუდები. ხვიტები იხარშება უკვე. დავნახოთ თუ მაგარი რამები იქნება. მოკლედ, რა გავაკეთო ახლა მე მითხარი დამავალეთ ქალბატონო მარინა. ფხალს დაჭრა არ უნდა, უნდა გადავხედოთ ფხალს. ხო, ანუ დაზიანებული არ იყოს რამე, ხო? ეს თემთელია ყველაფერი კი ბატონო. ხო, ასე კეთდება. მე გავრეცხავთ, მე ადუღებულ წყალში უნდა ჩავყაროთ, მე მოიხარშება და ხო, ანუ ეს? ხო, თავისთავად ეს მზადა უკვე. ეს შეგვიძლია უკვე რომ ჩაუშვათ იქ, ხო? ხო. სადაც უკვე ხვიტები იხარშება. კი ბატონო, აჰა, წამოიღე ეს ესე პირდაპირ. ხო, აჰა. და ეს მე თავისით ჩაეშვება, ხო? ჩაეშვება. მოკლედ, სანამ ფხალი იხარშება, ჩვენ შეგვიძლია უკვე საქმე წინ წავიგდოთ და კვახი დავჭრათ, ხო? გავაგზავნოთ უკვე ნახევარი დაჭრილი მაგ და შეუდგები გავაგზავნოთ თქვენ არ დაგგლით, იმიტომ რომ საკმაოდ მძიმე სამუშაოა. კრივი კვახია ძალიან და ესე პატარ-პატარა წვრილ კუბებად უნდა დავჭრათ. მაგალითად, ჩემთვის ლაზური სამზარეულოდან მე მაქვს გამორჩეული კერძები, რომლებიც ძალიან მაგრად მიყვარს და სახში როცა ვაკეთებ ჩემთვის და ჩემი მეგობრებისთვის საკმაოდ კარგად გამომდის და თქვენთვის რა არის ყველაზე გემრიელი ლაზური კერძი? კერძები ჩვენი ლაზური ყველა თითქმის კარგი კერძებია. მაგაში აბსოლუტურად გეთანხმებით. მაგრამ აი თუ გამოარჩევდით რომელიმეს? ჩვენ ქაფშიას შემწვარს ვაკეთებთ. და როგორ მიყვარს? ქაფშიას დოლმას ვაკეთებთ კიდო. საერთოდ უფრო ამ დუდერს ვაკეთებთ ზამთარში, თოვლი რო გათოვდება. ზამთრის. უფრო საყვარელი საჭმელი, ზაფხულში ნაკლებად ვაკეთებთ. აჰა. სხვათა შორის. სხვათა შორის თხალი მიყვარს ძალიან, იმიტომ რომ ბებია ჩემი აკეთებდა ხოლმე ხშირად. ჩემთვის მაგალითად ლაზური სამზარეულოდან ყველაზე გამორჩეული კერძი, რამაც გადამაწყვეტინა, რომ ლაზური სამზარეულოზე გამეკეთებინა, ეს არის ქაფშე ტაგანერი, ეს არის არის ჩემი აზრით. ვაკეთებთ კიდო ბრინჯონია ქათმის, ახალი დაკლული ქათმით. აჰა. ბრინჯონს ვაკეთებთ. მოკლედ ფაქტიურად შეიძლება ითქვას, რომ ესეც საკმარისია, ხო? კი, კი, საკმარისია. იმიტომ რომ ნაწილი უკვე ითუშება და ესეც ჩაუმატოთ. ქალბატონო მარინა, ეხა რა ვშვებით? იმიტომ ფხალი უკვე მოიხარშა, ხო? კი, უნდა გავრეცხოთ მაგას. მაგას თავისებური სიმწარის გემო აქვს. უნდა გაირეცხოს, მე სუფთა ადუღებული წყალი უნდა დავასხადოთ, მე უნდა შევკაზმოთ. რა გაეწყობა? 100-ა წესი ბატონო, ესე იგი მწარე გემო ფხალს უნდა მოუკლათ, იმით რომ გაირეცხოს, ხო? და ახალი ადუღებული წყალი მოესხას და მე შეგმაზვას. აი ხო, ვასხამთ წინასწარ ადუღებულ წყალს. ხო. უკვე გარეცხილ ფხალს. ხვიტებს. დუდებს. დუდეის. დუდეი. მოკლედ, კიდევ ერთხელ ვიტყვი, ვისაც ხვიტი არ გიჭამიათ ფხალის, ბავშვობა არ ქონიათ ბატონო. ეხლა რა ვშვებით ქალბატონო მარინა? ეხლა დავწვავთ კარაქს. აჰა. მე ნიორს და იმას დავნაყავთ. აგერ გამზადებ, მე შემიძლია რომ დავიწყო ამის ნაყვა. კი, კი, დავნაყვეთ. კარაქსა უნდა დავწყოთ, აი კარაქი.
კარაკი კავადონ მარინა რამ აი წონას განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს აი რამდენი უნდა არა ჩოლოს მასას გააჩნია იმისთან მიხედვით უნდა გააკეთო ხო ახლა თუ ბევრი ამ 100 გრამი 150 გრამი არა ასეთი არა ეს ახლა 150 გრამი კია კი ბატონო ხო შე მე ხამას ასე კარგად უნდა შეურიო, ხო? შევაზილოთ ნიგოზი. ხო, უნდა. შეიძლება ვიტირო რა მაგარია. და მაგაზე უნდა დავასხათ ახლა თავისი წვენი, უნდა გავხსნათ. კი ბატონო, აბა. ამ ქვიდანაც ჩამორეცხოს. და ეხლა უნდა გაიხსნას, ხო, ეს კარგად? ზემოდან უნდა დავდოთ ეს ფხალზე. აჰა. დუდეიზე. აი ასე. ეხა. და ბოლოს უნდა დავასხათ ეს კარაკი, ხო? უკვე წამოვიდა სუნები. სუნები, არომატები. ამას ცოტა მოსიგე უნდა დავამატო. ნიგოზი? დავამატეთ ნიგოზი. მოკლედ, ჩემი დაკვირვების თანახმად, ლაზურ სამზარეულოში მზადებისას გრამაჟს ამას იმას ამდენი წონა 100 გრამი 32 გრამი აზრი არა ყველაფერი კეთდება გემოზე და თვალით და ეხლა ეხლა ვასხამთ დამწვარ კარაქს უკვე პროცესი დასკვნით ეტაპზე გადადის ხო კი ბატონო ეხა აი კავადონ მარინა რამდენი ხანი ჭირდება რომ საბოლოოდ უკვე მზადა ერთი 10 წუთიც არ უნდა 5 წუთი იხარშება და ჩავაქრეთ გასკურა კი ბატონო და ყახი ფაქტიურად უკვე შეიძლება ითქვას რომ მოთუშულია ხო ანუ მივიყვანეთ იმ კონდიციამდე რაც გვინდოდა კი კი აწირავშებით ახლა მაგ ეხლა ყახს გადმოვიღებთ ჯამში ზემოდან მოვაყრით ნიგოს მერე მოვასხამთ თაფს და გამოვიდა დესერტი ლაზური დესერტი რა მარტივია გესმით მარა გემო თქვი. გადმოვიტანოთ ეხა ეს ყველაფერი აქ, ხო? აჰა. ეს ეხა რატო ვაყრით, რომ ადვილად ერიოს და არ აგვეზილოს. აჰა. ამას ვამატებთ თაფს. და ეხა ეს ესე პირდაპირ გადავაფხვავო? კვახს რაც შეეხება, ეს გახლავთ ჩვენ რო ეძახით ხოლმე რა, აი წაბლა. ასე, ცოტა-ცოტა შევიდეს შიგნით. აჰა, არ უნდა მეტივსიო. და ეხა მოვაყაროთ უნდა ის, ხო? ნიგოზი. ეს ხელით რომ მოვაყარო, ხო შეიძლება? კი, აბა ხელითო. იდე? კი, უნდა კიდე როგორ არა. როცა ჩამოიღებთ და გადაიღებ. გემოვნებით იქნება მე. და ვამატებთ თაფს. აჰა. აი, მე რა ვიცი. შენ ხვდები ახლა აქ რა ხდება? ამას გადაღების დროს. აჰა. მოურევ, შენ თებში როგორც გინდა ისე. აა, რომ გადმოიღებ. ხო, რომ გადმოიღებ, თავისთავად ისეც არეულია, ქვემოდაცა, ზემოდანაცა. და გინდა თაფლი დაიმატე ზემოდან, გინდა. ხო, დავამატოთ თაფლი თუ მეტი თკბილი გინდა? არა, იყოს მეტი რაღა უნდა დავამატოთ, სასწაულად გამოიყურება. მოკლედ. ბატონო. ორივე კერძი გავამზადეთ. გავამზადეთ, კერძი მზად არის უკვე. ესე გავაკეთეთ დუდეი და წაბლა ყვახის დესერტი ლაზური. დესერტი ლაზური ნიგოზი და თაფლით. მოკლედ გება ყველაზე საინტერესო და სასიამოვნო მომენტი ჩემთვის. აი ამ ყველაფერს ახლა მე და კალოტონი მარინა დავაგემოვნოთ და მოგიყვებით როგორი იყო. წავედით. მაშასე მეგობრებო, კალბატონ მარინასთან ერთად დავაგემოვნეთ ჩვენს ნახევარს. ჩვენს რა კალბატონ მარინასთან ნახელოს მე ფაქტობრივად არაფერი არ გამიკეთები აქ. დუდეი, კერძი რომელიც ძალიან მაინტერესებს და თანგემრია, რო გავსინჯო. ბაზების ბლუ და გენაცვა. ეჭვი არ მეპარება. თქვენს გადმოგიღებთ რა. აი ესე. ვა აუ რა გემრიელია. აუ ძალიან გემრიელი რამეა. მე მინდა გირჩიოთ ყველას, რომ
სარბში მარტო საბანაოდ და ქვიდან სახტუნაოდ ნუ ამოხვალთ. ამოდით სოფელში სარბში და გაიცანით ადგილობრივი ხალხი, რომლებიც აქაური ყოველდღიურობით ნამდვილად გაგაოცებენ და გაგაოცებენ კერძების სიმარტივით და ამ კერძების გემოთი. ესა ფანტასტიკური რამე ასე მომზადებული არ მიჭამი არაზროს და არის მართლა საოცრება. აუ ძალიან გემრიელია. აი ძალიან გემრიელია. მანდაია ძალიან. შეგეთქოთ. ეხლა უნდა გავსინჯოთ კვახის დესერტი. კვახის დესერტი, რომელიც არის, რა ვიმე, აი უამრავი რაოდენობა თაფლით და ნიგვზით მომზადებული. და ყველა გადაცემაში ვიზახი ხოლმე, რომ დიდათ არ გიждდები მაზე, რა ქვია, კვაგზე, მაგრამ შემიყვარდა. გულწრფელად ვამბობ, შემიყვარდა, იმიტომ რომ იმდონეზე მიყვარს. ლაზური სამზარეულო, რომ ერთ-ერთი განუყოფელი ნაწილია, ხო? რამდენადაც მე ვიცი და ძალიან გემრიელი, აბა ნახოთ. აუ! და მანდ და ამას ასეთ გემრიელ რაღაცებს ჭამთ ყოველ დღე? ყოველ დღე არა, ხო, მაგალითად, როცა კვახს გავჭრით და ამზადებ, მაგის კეთებ, აი თავისთავად, ხა დუდეი ყოველდღიური საჭმელი არცა. აგიც ისე დესერტად ვაკეთებ. აუ, ძალიან გემრიელია. კვახს და ხარშა ყოველთვის ამზადებ და ასე. მოკლედ არ შეიძლება აქ ამოსული ისე წავიდე რომ ხალბატონო მარინა მე თქვენ გაძლევთ პირობას თქვენ და ყველა ლაზს გაძლევთ პირობას რომ მე მაქსიმალურად შევესწრები და გავაკეთებ ჩემზე რაც თუ კი არის დამოკიდებული ყველაფერს იმისთვის რომ ლაზური სამზარეულო და ლაზი ხალხის კულტურა გაიცნოს რაც შეიძლება მეტმა ადამიანმა, იმიტომ რომ ეს არის მართლა უნიკალური რამ, საუნჯეა. იმიტომ რომ ისეთი კერძებია, ისეთი პროდუქტებია და თვითონ მომზადების ტექნოლოგია ისეთია, რომ ნუ ამის არ ნახვა, ჩემი აზრით არის ძალიან არასწორი. მე მინდა ურმესი მადლობა გადაგიხადოთ თქვენ მასპინძლობისთვის, ურმესი მადლობა იმ გემოსთვის, რა გემოს თქვენ მე დამახვედრეთ დღეს და თქვენ კი ძვირფასო მეგობრებო, შეხვდებით ერთმანეთს მომდენო პარასკევს 5 საათზე აჭარის ტელევიზიით, ასე რომ კარგად ბრძანდებოდეთ, ნახვამდის და გვასალეთ ჭამა.